კონცერტები, რომელიც ქვეყნის სარეზერვო ფონდიდან 39 მილიონით ფინანსდება, ოპოზიციის კრიტიკის მიზეზი ხდება. ნაციონალური მოძრაობის წევრი გიორგი კანდელაკი პროექტში კონკრეტული პირებისა და მაღალჩინოსნების ინტერესებს ხედავს. მისივე თქმით, კონცერტებიდან შემოსული თანხით კულტურის მინისტრის ახლობლები და მის მიერ დაფუძნებული კომპანია ისარგებლებს. საკითხთან დაკავშირებით კომენტარი დეპუტატმა დღეს პარლამენტში გააკეთა. პროექტ ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში საქართველოში რამდენიმე ცნობილი ვარსკვლავების ჩამოყვანა იგეგმება. თავრობა გამოაცხადა კულტურული ღონისძიების სერია, რომელსაც მათ უწოდეს ჩეკინ ჯი, რომელსაც გამოიღო 29 მილიონი ლარი, მაგრამ დოკუმენტების ანალიზი ძალიან ადვილად ააშკარავებს იმას, რომ სამწუხაროდ ამ კამპანიის ადმინისტრება მოხდება კორუფციული სქემების საშუალებით. ქართული ოცნების და ოპოზიციის ქილიკის საგანი იყო სხვადასხვა კულტურული ღონისძიების გამართვა. Машин როცა ტურიზმი იზრდებოდა 40%, დღეს სტაგნაციას განიცდის ტურიზმი. Პრობლემა კულტურული ღონისძიების და კონცერტების გამართვა კი არ არის. Პრობლემა არის ის, რომ როგორც ახლა გამოჩნდა, ამ კულტურული ღონისძიების ადმინისტრირებით ხეირობენ ის სახელმწიფო მოხელეები და მათი ნათესავები, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან ამ ღონისძიების ჩატარებაზე.